თავი მე-15. გამოხდა ხანი. მიაკითხა სამსონმა თავის ძულს ხორბლის მკის დროს და საჩუქრად თიკანი მიართვა. თქვა: შევალ ჩემს ძულთან ოთახში, მაგრამ ქალის მამამ არ დართო შესვლის ნება. უთხრა სიმამრმა: ვიფიქრე რომ მოიძულე იგი და შენს მაყარს მივათხოვე. აი მისი უმცროსი და მასზე მშვენიერია. გთხო, ის იყოს შენთვის ცოლად მის მაგიერ. მიუგო სამსონმა: ამიერიდან უდანაშაულო ვიქნები ფილისტიმელთა წინაშე, ბოროტიც რომ გავუკეთო მათ. წავიდა სამსონი, 300 მელია დაიჭირა, აიღო ჩირაღდნები, კუდებით ერთმანეთზე გადააბა მელიები და ორ კუდს შორის თითო ჩირაღდანი ჩაამაგრა. ცეცხლი მოუკიდა ჩირაღდნებს, მიუშვა მელიები ფილისტიმელთა სამკალზე და გადაუწვა ზვინები, ვენახები და ზეთისხილის ბაღები. იკითხეს ფილისტიმელებმა: ეს ვინ გაგვიკეთა? უთხრეს სამსონმა: თიმნათელის სიძემ, რადგან მისი ცოლი მაყარს მიათხოვეს. ავიდნენ ფილისტიმელნი და ცეცხლში დაწვეს ის ქალი და მამამისი. უთხრა მათ სამსონმა: რატი ასე იქცებით? უსათუოდ შურს ვიძიებ თქვენზე და შემდეგ დაგეხსნებ. უმოწყალო დურტყა წვივებზე და თეძოებზე, მერე ჩავიდა და ყეტამის კლდის ნაპრალს შეეფარა. ავიდნენ ფილისტიმელნი, დაბანაკდნენ იუდაში და განივრცნენ ლეხამდე. ჰკითხეს იუდას მკვიდრებმა: რა დამოხვედით ჩვენთან? უპასუხეს: სამსონის შესაპყრობა დამოვედით, რათა ისევე მოვექცეთ მას, როგორც ის მოგვექცა. 3000 კაცი ჩავიდა იუდადან ყეტამის კლდესთან და უთხრეს სამსონს: განაარიცი რომ ფილისტიმელნი მთავრობენ ჩვენზე, ასე რად მოგვექეცი? უპასუხა: როგორც მომექცნენ, ისე მოვექეცი. უთხრეს: შენს შესაპყრობად ჩამოვედით, რათა გადაგცეთ ფილისტიმელთ. მიუგო სამსონმა: შემომფიცეთ, რომ არ მომკლავთ. უთხრეს: არა, ხოლოდ შეგიპყრობთ და მათხელთ გადაგცემთ, მოკლით კი არ მოკლავთ. ორი ახალი თოკით შეკრეს და წაიყვანეს კლდიდან. მივიდნენ ლეხამდე და შეძახილებით დახვდნენ ფილისტიმელნი და გადმოვიდა მასზე უფლის სული. ცეცხლმოკიდებული სელივით გახდნენ თოკები და ხელებზე შემოადნა საბელები. იპოვა სახედრის ნედლიყბა, გაიწოდა ხელი, აიღო და 1000 კაცი მოსრა მისით. თქვა სამსონმა: სახედრის ყბით დავხოცე და დავახვავე, სახედრის ყბით მოვკალი 1000 კაცი. თქვა და მოისროლა ვირის ყბა ხელიდან, იმ ადგილს კი რამათ ლეხი უწოდა. ძლიერ მოსწყურდა და შეხაღადა უფალს: შენი მსახურის ხელით ამ ხელახსნა მოავლინე და ახლა წყურვილით უნდა მოკვდე და ამ წინა დაუცვეთელს ჩავუვარდე ხელში. გააპოღო ერთმა ლეხის ნაპრალი და ჩქეფით გადმოვიდა წყალი. დალია სული მოიბრუნა და გამოცოცხლდა. ამიტომ ეწოდა ამ ადგილს მღაღადებლის წყარო, რომელიც დღემდეა ლეხში. 20 წელიწადი მსაჯულობდა ისრაელში სამსონი ფილისტიმელთა დღეებში.